UNESCO-ს ძეგლად აღიარებული ისტორიული აქცია 25 წლის წინ გაიმართა. Ცოცხალი ჯაჭვი ჩეკრულ ბალტიისპირეთის სახელმწიფოების დედაქალაქებში მაშინ საბჭოთა იმპერიის პოლიტიკას და დაკარგულ თავისუფლებას აპროტესტებდნენ. 2 მილიონზე მეტი ადამიანი ერთმანეთის გვერდიგვერ წითელი იმპერიის წინააღმდეგ ტალინიდან ვილნიუსამდე ხელჩაკიდებული დადგა. Ყველა რომელსაც UNESCO-მ ძეგლის სტატუსი მიანიჭა 1999 წლის 23 აგვისტოს მოხდა. თავისუფლების ცოცხალ ჯაჭვში ტალინიდან ვილნიუსამდე 2 მილიონმა ბალტიისპირელმა საბჭოთა საოკუპაციო რეჟიმს ღია პროტესტი გამოუცხადა. ლიტვის, ლატვიის და ესტონეთის მოქალაქეებმა მაშინ 50 წლის წინ ევროპის გაყოფის ნაცისტურ საბჭოური გადანაწილება გააპროტესტეს და 1929 წელს ეგრეთ წოდებული მოლოტოვ-რიბენტროპის პაქტის ხელმოწერა. ამ ხალხმა დაიწყო რეფორმების სწრაფად და სწრაფად დაიწყეს ამოსვლა მჭაობიდან, სადაც ერთად ვიყავით და სწორედ ამ სწრაფი მუშაობის და თანმიმდევრულობის და უკომპრომისობის ფუნდამენტურ საკითხებზე, როცა საქმე ეხებოდა ევროატლანტიკურ ინტეგრაციას, თავისუფალ სამყაროში მთლიანად დაბრუნებას, გარიგებებზე უარის თქმას კრემლთან. ესტონეთი ეკონომიკურად რუსეთზე, საქართველოზე ბევრად მეტად იყო დამოკიდებული, ხო, თუ არ ვცდები, 80% ექსპორტის ესტონეთის რუსეთში იყო. მაგრამ მათ კარგად ესმოდეთ, რომ ეს არის შანსი და არ შეიძლება ამ შანსის ხელიდან გაშვება, ეს იქნება დანაშაული მათი ქვეყნის მომავლის, შემდეგი თაობების წინაშე, რომ თავისუფლებაზე უარი თქვან სულელური გარიგებებით, რომელიც მარტო მორალურად მიუღებელი კი არ არის, პრაგმატულად არის დამღუპველი. მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნის შემდეგ 2010 წლიდან უკვე საქართველოშიც 23 აგვისტო ნაციზმის და სტალინიზმის მსხვერპლთა ხსოვნის დღედ აღინიშნება. დღე, რომელიც ჯერ ევროპის ანექსიის, 2 წლის შემდეგ კი მსოფლიო ომის მიზეზი გახდა, ისტორიაში მოლოტოვ-რიბენტროპის პაქტის სახელითაა ცნობილი. 1929 წლის 23 აგვისტოს მოსკოვში გაფორმებული ამ დოკუმენტის მიხედვით საბჭოთა კავშირი და გერმანია ევროპას გავლენის სფეროებად ინაწილებდნენ. მხოლოდ 2009 წელს ეუთომდა ევროკავშირმა აღიარეს, რომ მეორე მსოფლიო ომის შედეგებზე პასუხისმგებლობა თანაბრად ეკისრება როგორც ნაცისტურ გერმანიას, ასევე საბჭოთა კავშირს. 23 აგვისტო არის ალბათ ერთ-ერთი ყველაზე დრამატული დღე მეოცე საუკუნის ისტორიაში. ამ დღეს ორმა ტოტალიტარულმა რეჟიმმა, ნაცისტურმა გერმანიამ და საბჭოთა კავშირმა მიიღეს გადაწყვეტილება გადაენაწილებინათ თავისუფალი ევროპა. ფაქტობრივად 23 აგვისტოს ხელმოწერის მერე, ხელშეკრულების, ასე ვთქვათ, პაქტის შემდეგ 1 სექტემბერში შედის პოლონეთში, პირველში იწყება ომი, თავს წესხმის გერმანია, ასტური გერმანია, პოლონეთს და 2 კვირის მერე 17-ში შედის და ასე ვთქვათ იღებს დასავლეთ ევროპას, რასაც უერთებს ბელორუსიასა და უკრაინას. ამ მოვლენამ ნაკლებად არის ჩვენ საზოგადოებაში ცნობილი, რომ საქართველოს ძალიან დიდი ზიანი მოუტანა, ძალიან ბევრი ადამიანური ტრაგედია მოუტანა. ერთმანეთს შეეკრა ორი დიდი ბოროტება, სტალინის საბჭოთა კავშირი, ნაცისტური გერმანია. ბევრმა არ იცის, რომ 2 წლის განმავლობაში გერმანია და საბჭოთა კავშირი მეორე მსოფლიო ომში მოკავშირეების ამპლუაში იღებდნენ მონაწილეობას. მოლოტოვ-რიბენტროპის პაქტის უარყოფითი შედეგები აღმოსავლეთ ევროპასთან ერთად საქართველოსაც გაიზიარა. თუმცა, როგორც ისტორიკოსები და პოლიტიკოსები ამბობენ, ქართველები ამ შედეგებს ნაკლებად იცნობენ. გიორგი კანდელაკის განცხადებით, დღევანდელ დღეს საქართველოს აუცილებლად უნდა იხსენებდეს გენერალ ალექსი ჩხეიძეს, რომელიც ლეგენდარული იუნკრების აღმზრდელი, თბილისის ოფიცერთა სკოლის დამფუძნებელი, მოგვიანებით კი პოლონური არმიის გენერალი გახდა. ის ჯერ ბოლშევიკების ოკუპაციას ებრძოდა, შემდეგ ფაშიზმს, საბოლოოდ კი ნაცისტებმა დაატყვევეს და სტალინის ბრძანებით დახვრიტეს. შუა ომის დროს გერმანიასა და პოლონეთს შორის, შუა ომის დროს გერმანიის მხარეზე ომში ჩაერთო სტალინი და 17 სექტემბერს თავს დაესხა აღმოსავლეთიდან პოლონეთს. გენერალი ჩხეიძე დააპატიმრა გესტაპომ და გადასცა საბჭოთა კავშირს. სხვა უამრავი ღირსეული ადამიანის მსგავსად, მათ შორის ქართველი ოფიცრების მსგავსად, გენერალი ჩხეიძე საბჭოთა ენკავედემ დახურიდა კატინში.
საბჭოთა ოკუპაციის, ფაშიზმის და გავლენის სფეროებად გადანაწილების წინააღმდეგ ბრძოლის ერთ-ერთ სიმბოლოდ 25 წლის წინ, 1999 წლის 23 აგვისტოს ბალტიის პირეთის ცოცხალი ჯაჭვი იქცა. პოლიტიკოსების შეფასებით ბრძოლა არ დასრულებულა და ფრონტის ხაზი ახლა უკრაინაზე გადის. საქართველოს ამოცანაა, რომ დარჩეს ჩაჭედილი ამ პაკეტში თავისუფალი სამყაროსთვის, რომ შემდეგი გაფართოების ნაწილი, ეს არის უკრაინა, საქართველო, მოლდოვა. სწორედ ამიტომ არის განსაკუთრებით დანაშაულებრივად ბრიყული და ჩვენი ქვეყნის ეროვნული ინტერესების საწინააღმდეგოდ მიმართული ის პოლიტიკა, რომელსაც დღევანდელი ხელისუფლება, ივანიშვილის ხელისუფლება ატარებს, როდესაც ისინი ხაზგასმით ცდილობენ დისტანცირება საერთაშორისო ასპარეზზე და ქვეყნის შიგნით დისკუსიაშიც უკრაინა პუტინის დაპირისპირებისგან. ასეთ შეფასებას აძლევენ ოპოზიციის ლიდერები საქართველოს ხელისუფლების პასიურობას მსოფლიო ისტორიისთვის კიდევ ერთ გადამწყვეტ მომენტში. Situation in South Ossetia and აფხაზეთსა და სამხრეთ ოსეთში სრულიად განსხვავებული ვითარებაა. დიდი შეცდომაა ყირიმისა და სამხრეთ ოსეთისა და აფხაზეთის შედარება. ჩვენ გვაქვს კონსტრუქციული დიალოგის პოლიტიკა ჩვენს მეზობლებთან და ჩვენ ვახდენთ იდეალური ბალანსის დამყარებას. მან სკანდალურად თვითდაჯერებული, სახიფათო თვითდაჯერებული, არაკომპეტენტური განცხადება გააკეთა, რომ თურმე ჩვენ ვართ მოდელი და ჭკუა დაარიგა უკრაინას, რომ მოგბაძოს ჩვენ დაბალანსებაში. ეს არის დანაშაულებრივი სიბრიყვე, რასაც ჩვენ ვისმენდით მთელი ამ წელიწადის ნახევრის განმავლობაში, პრინციპულ უარს პუტინის რუსეთის მოქმედებების დაგმობისა და მათ შორის მინდა თქვა, რომ არანაკლებ მნიშვნელოვანი ასპექტია ქვეყნის შიგნით, ჩვენი საზოგადოების შიგნით აშკარა მცდელობა, ასე ვთქვათ, განდემონიზების პუტინის და კრემლის დღევანდელი ხელისუფლების მხრიდან, რომ არ ასე ვთქვათ, მათთვის ურჩხული ეს არის მათი პოლიტიკური ოპონენტები, ვისაც დევნიან პოლიტიკურად, ხოლო ის, რაც საფუძვლიანად მოხდა ამ წლების განმავლობაში, რომ პოლიტიკურ კლასში, პოლიტიკურ დისკუსიაში, ოსხეში, ძირითადში სამართლიანად, ლეგიტიმურად პუტინი, კრემლი იყო ცალსახად ჩვენი ქვეყნის მტერი, როგორც ეს არის, ამის მორღვევას ცდილობენ, მორღვევა აი ამ შეთანხმების, რომ ეს არის ბოროტება და არ შეიძლება მასთან ლაკუცი, არის სახიფათო პრაგმატულადაც გარდა იმისა, რომ მორალურად უზნეობა. თავისუფლების ცოცხალ ჯაჭვში ბალტიის პირველების გამოსვლიდან 25 წლის შემდეგ მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნის მოქალაქეები ახლა უკრაინის მხარდასაჭერად ჩადგნენ. უფრო ადრე ამავე ფორმით რუსული ოკუპაცია საქართველოში აგვისტოს ომის შემდეგაც გააპროტესტეს.